მოციქულის ხსენებას, რომელმაც ჩვენს ქვეყანაში იქადაგა პირველად ქრისტეს სარწმუნოება და მცნება და დიდი მეფის ვახტანგ გორგასლის ხსენებას. ეს ნამდვილად დიდი დღესასწაულია, იმიტომ რომ მოციქული დაშვა დიდად არამარტო ჩვენს ქვეყანაში ქრისტეს ქადაგებით, არამედ ბევრ ქვეყანაში. და ვახტანგ მეფე, რომელსაც დიდს უწოდებს ჩვენი ეკლესია, ასევე დიდად შეეძია ჩვენს რწმენას, ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ეკლესიას. ამიტომაც ეს მართლაც ღირსახსოვანი და დიდად დასამახსოვრებელი დღე არის ჩვენი ერისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. მარტო მეფის ღვაწლი, რომ გავიხსენოთ და ხშირად უნდა ვიხსენებით ალბათ ისტორიას, რომ ნახოთ რა დროები, რა პერიოდი, როგორი განსაცდელები გამოიარა ჩვენმა ერმა და ქვეყანამ, რომ შეენარჩუნებინა მართალი რწმენა, ჭეშმარიტება, და როგორი ბრძოლა უწევდათ ერის მთავრებს ეკლესიის წინამძღოლებთან ერთად. პეტრე პირველი კათოლიკოსი არის თანა მოღვაწე ვახტანგ მეფისა, როგორი ცხოვრება და ურთიერთობა ჰქონდათ ამ ორ დიდ წმინდანს, რომ ერი და ქვეყანა ჭეშმარი გზაზე ყოველთვის მტკიცედ ყოფილიყო და არ შემცდარიყო, და როგორი ბრძოლები და ომები გადაიტანეს, როდესაც ბიზანტიისა და სპარსეთის სამეფოები თავის, ასე ვთქვათ, ურთიერთობებს საქართველოსთან, კავკასიასთან დაკავშირებით აწყობდნენ ჩვენს ქვეყანაში და მეზობელ ქვეყნებში. და როგორი ბრძოლები არის გადახდილი და როგორი სისტა ღრა იყო, რომ ერთ ქვეყანას შეენარჩუნებინა დამოუკიდებლობა, ენა და სარწმუნოება. და თუ ადამიანი ამ ისტორიის ფაქტებს გადახედავს, დიდად სხვაობა დღევანდელობასთან ნამდვილად არ არის. როგორც მაშინ, ისე დღეს სურვილი და გავლენების მოპოვების მცდელობები არაკლია არც ჩვენ ქვეყანას და არც სხვა დანარჩენს. და როგორი სიბრძნე მართებს ერის წინამძღოლს, ერის მთავარს, რომ ამ ურთულეს პერიოდებში დაუზიანებლად გამოატაროს სარწმუნოება, ერისა, ეკლესია, ბურჯი, ერისა და ენა მამული, რომელიც ჩვენ ვხვდით მოგვეცა. იცით თქვენ, ვახტანგ გორგასალი სულ ცივი ასაკის იყო, როდესაც სამეფო ტახტზე ადის გვირგვინს იდგავს და პირველი რასაც ვაკეთებს, იწყებს ბრძოლას გაერთიანებისა და განთავისუფლებისათვის. იმიტომ რომ იმ დროს სხვადასხვა სახელმწიფოები თუ ხალხები უტევდნენ ჩვენ ქვეყანას. ბიზანტიას დასავლეთ საქართველოს ჰქონდა დამპყრობილი, მომთაბარე ჩრდილოეთ ტომებს ყოველთვის შემოსევები ჰქონდა. და აი 15 წლის მეფე გვირგვინოსანი თავისი დის გასათავისუფლებლად ებრძვის და ეომება ოსებს, რომლებიც ხშირად არბევენ ქვეყანას, და დარიალის ხეობას ჩაკეტავს და დარიალის ხეობა, ეს არის უკვე ბიჯნა, აი ამ ოსეთის, ჩრდილოეთ ოსეთის ვთქვათ ხალხებისათვის, და თვითონ ენა ოსურში დარიალი ნიშნავს ალანთა კარს. დარ კარია და ალან არის ალანები, ოსები, მათი კარი. ვახტანგ გორგასალმა მოახერხა და ჩაკეტა დარიალის კარი ოსებისათვის და სხვა მართვისათვის. გაანთავისუფლა დასავლეთ საქართველო და ბიზანტიაში, როდესაც იგი გაიცნო მონაზონი პეტრე, რომელიც შემდეგ გამოითხოვა კონსტანტინოპოლის პატრიარქისაგან და ანტიოქიელმა პატრიარქმა ხელი დაასხა საქართველოს კათოლიკოსად პეტრე პირველს. ეს ახლა ერთ წამში მოყოლული ისტორია, ალბათ ყველამ კარგად წარმოვიდგინეთ, რა დიდ შრომას, ჯაფას,
გაძაბულობას გონებრივს მოითხოვდა რომ მცირედი დანაკარგით გამოიარა ქვეყანას და ხალხს და რო არა მოციქულის სიტყვა რომელიც ყოველთვის გვახსენებს და ყოველთვის გვაფრთხილებს ალბათ ჩვენ სერბთა ქვეყანას გაუჭირდებოდა თუმცა იმ დროს როგორც ახლა ბევრი არის ქვეგანხედავი მოღალატე რომელსაც ქვეყანა არაფერთან უძებს ყოველ თავის კეთილდღეობა არის ყველაზე აღმატებული და მისთვის ამ ანგარებიანი მოღალატისათვის ანგარებიანი ფიქრში შემაკავებელი არაფერი არ არის არც ღვთისმცნება და არც ის ისტორია და არც ის გარემო სადაც მას უწევს მათ უწევდათ ცხოვრება და უწევთ ცხოვრება მოციქული კი ამბობს მოციქულნიო უკანასკნელად გამოგვარჩია ჩვენ ღმერთმა ვითარცა სასიკვდინენი და რა ანდრია პირველწოდებული ჯვარცმული აღესრულა და როცა რობი იგი ჯვარზე მიაბეს იაშოვის უკადაგებდა კიდევ უფლის სიტყვას და როდესაც შეინანეს და მოუნდომეს რომ გარდამოეცნა მაშინ შეღარა და უფალს რომ არ დაერგო მოციქული იმ პატივისაგან რომელიც არის ქრისტესთვის ჯვარზე სიკვდილი და მართლაც ესე მოხდა ანდრია პირველწოდებულმა აი ესე შევედრა სული უფალს და რატომ სასიკვდილო იმიტომ რომ აი ეს სოფელი ცრუ არის და ბრმა ვერასოდეს ვერ ხედავს ქრისტეს და ვერც დაინახავს რატომ იმიტომ რომ ეს წუთი სოფელი ანგარებაზე და პატივმოყვარეობაზე შეყვარებული არის ვისაც ეს სახელის მოხვეჭა ანგარებით სურს იგი ვერასოდეს ვერ დაინახავს ქრისტეს ხოლო ვისაც ეს სოფელი არაფერთან მიაჩნია და ნაგავად ნაგევად შეურაცხია მაშინ მათთვის როგორც მოციქული ამბობს უფლისა ჩინებით გამორჩევით როგორც მსხვერპლი სასიკვდილო შესაძლებელი არის ცოცხალი სიტყვისათვის უფლისათვის ამიტომაც მოციქულნი ქადაგებდნენ რა ქრისტეს მათ ძალიან კარგად იცოდნენ რომ ეს მართლაც მათი უმაღლესი მსხვერპლი ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე უნდა მიეცათ ქრისტესთვის და მცნებისთვის რომ სხვები შემდეგ რწმენაში მოსულიყვნენ და ანდრია პირველწოდებულის ქადაგების შემდეგ ჩვენი ქვეყანა ჩვენ ქვეყანაში პირველი საუკუნის პერიოდში პირველი თემები გაჩნდა ქრისტიანების. Ну, შემდეგ დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა, აი ეს კერტოღონისეულობა და ცეცხლგონისეულობა ძლავრობდა და დაპყრობილი ქვეყანა თავის იდეოლოგიას ცდილობდა რომ გაეტარებინა. და აი ვახტანგ გორგასალი, როდესაც ბრძოლას აწარმოებს ცალკე ბიზანტიასთან და ცალკე სპარსებთან, ირანთან, აი ეს ის პერიოდი არის, როდესაც რომ ცეცხლსაყვანის მცემლობა ძლავრობს დამპყრობელის ხელის შეწყობით და ქრისტიანთა შორის ესეთი ბევრი გაუგებრობების ან მწვალებლობების გამო და ზუსტად ეს ის ნიადაგი არის, როდესაც დამპყრობელი, სხვაავსარებელი დროს იხელწერს და მართლმადიდებელ ვერს გონება საურევს და ეუბნება რომ ეს რწმენა არ არის შეშმარტი, როგორც დღეს ხდება. სხვა რწმენა უფრო ჭეშმარიტია, ურიგებენ თქვათ რაღაცა ნივთებს, თანხას და ამით გადაებირებენ და სექტანტები ხდებიან. იმ დროსაც ესე ხდებიან. გახსოვთ, სულ ცოტა ხნის წინ იყო ავგუსტ ნეკრესელის სცენება და მის ცხოვრებაში ესე წერია, რომ ვერ მოიწმინაო, როცა რომ ნახა, რომ მოგვედი ქრისტიანებს აბეზრებდნენ და ძალას ატანდნენ, რომ ქრისტიანობა ჭეშმარიტ რწმენა დაეტოვებია და ცეცხლისთვის ეცათ თაყვანი. მივიდა უდელმოწამე ავიგოს ნეკრესელი და ცეცხლი ღვთაება მაზდეანობის ერთი პატარა კოკა წყლით ჩააქრა. და იმდენად გაშმაგდნენ, რომ დაუნდობლას ცემეს და როდესაც საჯულის წინაშე წარადგინეს, უგულურობაში მყოფმა უგუნურ სიცოცხლეში მყოფმა საჯულმა ჰკითხა, რად მოჰკავი ჩვენი ღმერთი. ანუ თვითონ საჯულისავე პირით გაცხადდა ის შეშმარიტება, რომ თუ ღმერთი მოკლეს, ესე იგი ღმერთი არა და აკიეუნება ავილოს ეკლესია.
Mi-arafeli, mi-aramiz merti aromul era de merti ertie de ceșvare pe romosat Criste hkvia da masve taqvanebi, holo is tsetsqli romelis me erti tsiredi tsqlit chavakri, es bunebiti molena aris da amiton is mertat verasodis veritsodeba. Pirikit getqvit amugunorobas tavidaanebot da sheodgets ceșvarit merts, romosat chven vkadarat. Ațaves, avibus nakreseli, ceșvaritis arțbunoebisetis. Vahtang Gurgasar ibzvis, rom ai es gavlenebi. Tlianat ver mosildeboda im droinde kvepanasat. Magram sheesustebina ise maits rom martsal sarcbunoebas kheli ar sheshli. Da Vahtang Gurgasari aris mefe, romelmats ujarma tsikhe khalakat, sameko khalakat gamoatsada da ik tu qopel khartalot. Beuri tuentagan, ispatara eclesia romelis vahtan gorgasnis periodisa aris vahtan mefem gadmoasvena rajden pirul moțamis nazili da icaris davanebuli dgesats. Holo tken rdzennikhas Kristes mier ambos mociput. Adamianus. Rame tu sahilul vikenit soplisa da angelusta, mociculul, da kacsta, mociculul. Kacs, nadam je nesu mrzat. Čuen sul Kristes tuis, polot kuen zen Kristes mir. Čo vle vrivi adam je nebi, ono nac, mociculul ta kada gebo ono mo isminu. Devri ambos, sulele biarija, kvale biarija, gaso, solti potenu bis dres. Vinski še je svojen pakts, მრავალი ტომი სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე მოციქულებმა დაიწყეს მათ ენაზე საუბარი. მაშინ ბევრი წარმართი იძახდა, რომ ესენი თვალები არიან და სულელები არიან. ამიტომაც ამბობს მოციქული: ჩვენ სულელ ქრისტეს ვცხოვრობთ, თქვენ ბრძენ ქრისტეს მიერ. რატო სიბრძნე? იმიტომ რომ ქადაგებიდან უნდა დაინახოთ რა არის მართალი და ჭეშმარიტი. არჩევანი ადამიანმა უნდა გააკეთოს. Tweet ყოველი შემძლე უფალიც კი მოძალადე ვერ იქნება. მას ჩვენთან სასაუბროთ აქვს მხოლოდ ის საშუალება, რომ მოციქულთა სიტყვით ნაკადაგები მისი მცნება მოვისმინოთ და ის სასაუბრები, რომელიც სმენია ან თუ რომელიმე გვინახავს. ამიტომ ამას სიბრძნე სჭირდება, რომ დაინახოს ადამიანი. Ჩვენ უძლურ, ხოლო თქვენ ძლიერ. რატო უძლურ? იმიტომ რომ არც ერთი იარაღი არ ქონიათ, არც ერთი ძალაუფლების ნიშანი, პული, თუ სამეფოს კიტრა, არცერთს არ შეიძლება. პირიქით, გახსოვთ სახარებიდან, როდესაც მახულს ამოიღებს ერთ-ერთი და უდემთავრის მონას ყურს მოჰკვეთავს, ეუბნება, რომ ჩააგე მახული, რადგან ვინც მახული ამოიღებს, მახული თვით წარწმდეს და როდესაც ამბობს უკვე, რომ ჩვენ ორი მახული გვჭირდებოდა, ეს ორი მახული არის რწმენა და წმენდა სიმკვრივე. Ეს არის ჩვენი იარაღი, ჩვენს ამერა დაფელი არ გაგვაჩნია. დღესაც კი თუმცა გაკი უნდონი და სუსტი მეომრები ვართ ქრისტესი. ვერ გავართ მოციქულებს, რომ ჩვენი სიტყვით ათასები მოინათლონ, შეიცვალონ, საფუძვლიანო გულითა და გონებით. მაგრამ ამიტომაც ამბობ, ჩვენ უძლურ, იმიტომ რომ ამ წუთის სოფელს კაცობრივ განსაზღვრებას სიძლიერე მხოლოდ იარაღის ჟანრში და ბევრი ფულის ქონაში აქვს. განსაზღვრა. თქვენ დიდებულ, ხოლო ჩვენ გინებულ. რატო? იმიტომ რომ უგუნურნი აგინებენ ქრისტეს და უფალი ამბობს, ვინც მოწინააღმდეგეა ქრისტესი, იგი თქვენი მოწინააღმდეგეც იქნებოდა პირიქით. ვინც თქვენი არ ისმინა, მან თქვენი მომავლინებელი ქრისტესი არ ისმინა. ვიდრე აქ ჟამამდე შივისა და წურისა და შიშელ ვარ და ვიქენჯნებით და განუსვენებელ ვარ დავშვებით რამე თუ ვიგვთ ხელითა ჩვენთა მაგინებელთა ჩვენთა ვაკურთხეთ და ვიდევნებით და თავს ვიდეთ ამ დევნოს მობართა ჩვენთა ლოცავ ვითარცა ნარჩენი სოფლისანი შევიქნებით გადასახვევად ნაგავით ყოველთა ნასახურ მოაქამდე.
Arapeli ar trebui să tu ați poli, ați teujofi, ați oricmeli, ce ați smeli. S-a dat smihvalt, da, am și do basetuit, da, e sahli girsi, am și do bismigabis, i cu elaperi si s-au sit gechnuba. Cueni, cu etana, da, cueni eri, aseti sahli. Mii, upli s-am și do vada, dresați am și do bisalit, madlit, varta, varsebu. Da, vii să văd chideți. Часа цвели ар гвапс, полутвис магине бута лоцат. Да тукши ам холод упали гаму кубош, чен сай ам порсио пшичит. Ори пурит гасот, да ори тевзита да хути пурит гасот, там дени атаси да апура. Оцикл се китхеба, рогор гони ор, ану им пури да шевдеба, ам атаси адамни им издапуреба. Шехе да да вертва, а холод изупра, ори тевзи гогда, am de nipuri. Acolo, da, ftis maduma, păi la ise ganazul, ro, dar ce ni le ghide, am de nime godori aires, tu pori da tu tezi. Ara s-a gândit tu enda mise ramas, ama se mi coargeu, ara medvitel s-a șurta centa, s-a coareuta casa, nu gheșiniet. Amitomats guasavis, nu geshiniat, am tsutieri, tsuti sofis gasachirebis. Qvelaperi khtit dalagdeba. Chveni patriarchits khshirat amobs. Gadaevlis es qvelaperi da qvelaperi khtis madlit kargad ikneba. Pandemia aris, ertmanetis naphar sheguzlia, aba dafikstet. Rogor sheileba gamovetut, uki motsikulebi akhekhebden devna shevitsrovebis. Tis s-a didevlat gamoc enebas, aga Petre s-a tăcut ra. Cina s-a reunită o faliu ce am nevoie. Adreu roța ce avu pe faliu, șenit la deo și rugur zvinut. Hătul din șegat, am șenit ne visat ce ne-am de got, da i se dragi pane la tine. Pahare vele am văzut o uca da gebra. Dosele tu cina s-a reunită, da tu romeli sictele tundam adido smerti. Ese e sictele ta ce e levo, tis didevlat. Ezei ghi gasat stelevși, gasat stelevși ce e lebo, tis di de bit tschoreba. Pandemia maruna și goșinus, gana isro, mararis, da amitu ar goșinia, ugunore bit. Oți guli ambos, gone bit nu ut nebit, hrme bit, guli tihavit, hrme bit. Olo gone bit tihavit, zrdas ruli adamiene bit, goni erbi. Keti nisa da borot izgarce vom na icovit. Amitu maz tuki dreje sragaca, tkua takzalu aris, arșeptet, sirtkile ona davicu. Magram, ez dro, ce gulie, gamoi enot ptis di debiștus. Soli s-a sașenle, erti me oris ca s-a împnele. Mokva si s-a dmi, si parulis, magalitis da s-a dmi. A se rog, moci kulta si tuit da uplis madlit, quella dro, centris, s-a sargelo dro aris, vadi debdet, merz, da ptis di debit, centris vise vodet madlit. Rametu Christe Iesus mir, saharebisa mizgan, me kshvet kven, amu dagma. Glotsat kven, mubadzav chem da ikvenit, vitatsa me Christe sa. Ez ari qvelaze mtavari. Saharebis sitvita da mtsnebit davibadet Christeshi. Otsikulma igvatsa amisatvis da pirveli mkhatagebeli sakartveloshi Andria pirlzodoguri. Holo, შემდეგ მეფე დიდებულთა ღვაწლი და მოციქულთა სწორი წმინდა ნინოს ემბაზი ჩვენი ქრისტიანობის მისი ლოცვის მადლითა და ძალით ვართ ჩვენ ქრისტეში დავიბადეთ ქრისტეს ნებით და ქრისტეს კურთხევით გახსოვთ ანდრია პირველწოდებული სანამ ჩვენთან წამოვიდა და წილის ხრით ივერია საქართველოს ერგო დედა ღვთისმშობელს მაგრამ შემდეგ უფალმა Au, țarul, dar ce ne-i legurat, am s-o pridă în gasul, îți drău acolo de bădă, dar mi s-a națut. Andrei a prezut să de buri, cam o arză. Așa, o lați mână de dă, mă uită ova. Daiba națut, heli, mă uită ova, țarul, daiba națut, heli, piri, mă uită ova, pizari, mi-i do,
sahize da maze dagibeča khati polatsunda ptishobulisa rmit da es khati aris atsmoris ptishobuli romelis shemdeg andriatrel tsodebulma chamoordana sakartveloshi romlitats didi sasavlebi moartina atsmorshi erti dedakatsis shvili agadgina kodretit da telma im kharem irtsona khristes magram mogvebi tavisas ambobden da am sulta alal khalas rtsmenas khels ushli da mashin sakerposhe sheitanis da dedaptishoglis khati da ik kerpebits etmen mogvebi kerpebs evedrebodnen kolo mochikuli da misi asatvak upren solieri shvilebi mozapeebi qolats unda ptishobot meorebes nakhes rom ყველა კერპი დამსხროული როგორი სასაული არის ადამიანის ბუნება ღვთის მოყვარე ადამიანის ბუნება უბრალოდ მაგალითი კერპი დაინგრა და მთელმა იმ მხარემ მიიღო ქრისტე დავიდა ღმერთი კითხვა აღარ გასჩენია ასეთი გულუბრალოები და გულმარტიობით ჩვენმა ერმა მიიღო და ალბათ ეს გულმარტივობა, გულუბრალოება არის დღესაც ის პარი, რომელსაც ჩვენი ერი დაცული არის. თუმცა ბევრი ბრძოლა გვაქვს. აღარ გავიარეთ. და ქრისტეს სიტყვით მოციქულებმა გავანათეს და ქრისტეს მადლით დავიბადეთ ქრისტეში. ამიტომაც დღევანდელი და არა მხოლოდ დღევანდელი დღესასწაული ყველა გამორჩეული დღესასწაული საეკლესიო ჩვენი დიდი სიხარულის წყარო იმიტომ რომ დაუსრულებლად მივიახლებით უფლის მარცხს და როგორც სამოციქულო ამბობს მობაძა ჩემ დაიყვენით ვითაც ამე ქრისტესა. ასე რომ დიდება და მადლობა მე დღევანდელი დღესასწაულისთვის და მერთმა მოგცეს სურვილი, იმიტომ რომ ნება არის ყველაფერი, სურვილი, ნება, ძალა, იმიტომ რომ ძალას უფლის მადლი გვანიჭებს, რომ ჩვენც უფლის წმინდანებს, თუ მოციქულებს, თუ მოწამეებს, თუ ღირსმანებს, თუ წმინდა მეფე დედოფალს მივბაძოთ, რადგან მათი გზით, მათი ჩვენი წინაპრების, ეკლესიის წმინდანების სწავლებით, მაგალითით ცხოვრება ქრისტეს მიმბაძოლობის უტყუარი ყოცნობა. ერთმა დაღლოცოთ, ერთმა გაგახაროთ. შეგეძლოთ ანდრია პირველწოდებული, ვახტანგ გორგასალი, პეტრე პირველი, კათოლიკოსი ქართლის და სამუელ პირველი და პრუმენტი, ინდოეთის ეპისკოპოსი. მერთმა ინებოს ჩვენ ერთად ყოფნა, ფორსავს უფოსაშინა, აზრა უფოსამდე, ამინ. ჩვენთან ბრძოლით.